გამარჯობა, ეთერში ტელეკომპანია გურჯანის თავარი საინფორმაციო გამოშვება. ახალ ამბებს ნინო სამნიაშვილი გაგაცნობთ. საღდგომოდ კახეთის თვითმართველობებში 9.5 მილიონი პრემია გაიცა. ვინ რამდენი დაირიგა? წელიწადში გვაქვს ორჯერადი პრემია საღდგომო და საშობაო. თელავის საბავშვო ბაღებიდან გათავისუფლებული თანამშრომლები ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელს და მერს უპირისპირდებიან, საქმე რომელიც სააპელაციო სასამართლომდე მივიდა, რას გეგმოვენ თუ სამსახურში არ აღადგენენ. ქალაქის მერმა ჩემს კომპეტენციაში ეჭვი შეიტანა. აქ ნეპოტიზმთან ადგილი არ გვაქვს არანაირად. ნაგვიდან ვიღებს საჭმეს. ბრძოლა გადარჩენისთვის და ნაგვის ბუნკერში მოპოვებული საკვები. რა პრობლემები აწუხებთ თელაველებს? შურები ვართ, კი არ ვისჩენთ თავს. ძაღლმადურად გავდივართ. ყველაფერი თვალი ფჩება. ჩემ ოჯახს განსაკუთრებულად არაფერი ისეთი პრობლემა არ აქვს. ველისციხელი სპორტსმენი გიორგი ბეროშვილი მოსკოვში ევროპის ჩემპიონი გახდა. რამდენი კილოგრამი ასწია და რა გეგმები აქვს? კარგ ფორმაში ჩავედი, მომზადებული ვიყავი. აღდგომა ახლოვდება. რატომ უნდა ზეიმობდნენ ადამიანები ამ დღესასწაულს? რისი სიმბოლოა პასკა და წითელი კვერცხი? რატომ ითვლება ყველაზე მძიმე დღედ დიდი პარასკევი და რას ურჩევს მოძღვარი მრევლს? როგორ უნდა გაატარონ ეს დღეები? სტუმრად ეთერში გურჯაანის სამების საკათედრო ტაძრის მღვდელმსახური მამა ვაჟა სომხულაშვილი. საღამოშვიდობისა. აღდგომის დღესასწაულთან დაკავშირებით კახეთის თვითმართველობებში 9.5 მილიონი ლარი პრემია გაიცა. გამგეობების და საკრებულოების თანამშრომლებმა ხელფასის ოდენობის პრემია დაირიგეს. საგარეჯოს მუნიციპალიტეტში 118.000 ლარი პრემია მიიღეს, ლაგოდეხში 116.540 ლარი, დედოფლის წყაროში 100.000 ლარი, სიღნაღში 96.540 ლარი, ახმეტაში 80.000 ლარი, გურჯაში კი 122.000 ლარი. ყვარელში პრემიებზე უარი მხოლოდ საკრებულომ თქვა, გამგეობამ კი 50.000 ლარი აიღო. პრემიები არ აიღეს თელავის მერიაში. თელავის თვითმართველ თემში კი აღდგომის ნაცვლად პრემია სარვამარტოდ დაირიგეს. წელიწადში გვაქვს ორჯერადი პრემია საღდგომო და საშობაო. 2016 წელს ახლა პირველად გავეცით პრემია საკრებულოს ყველა თანამშრომელზე და ყველა თანამდებობის პირზე დაახლოებით 35.000 ლარის ოდენობით. ჩვენ ბიუჯეტში გვაქვს ორმაგი, ორი პრემია, ერთმაგი სახელმწიფო ოდენობით. და ის გაწერილი არ გვაქვს, როდის უნდა გავცეთ, სააღდგომო იქნება, მარიუმა იქნება თუ საახალწლო. ეს ხდება ჩვენი გადაწყვეტილებით, საკრებულოსთან შეთანხმებით. და პირველი პრემია გავეცით ჩვენ პირველი კვარტლის დამთავრების შემდეგ, მარტის ბოლოს, აპრილის დასაწყისში. და შესაბამისად სააღდგომოდ არ მოგვიწია პრემიის გაცემა. მეორე პრემიას გავცემთ ალბათ შემოდგომისკენ, ან მარიამობისთვის, ან უფრო გვიან საახალწლოს. საბავშვო ბაღებიდან გათავისუფლებული თანამშრომლები თელავში. ნუნო წიგნაძე და ლილი მანოშვილი ბაღებების გაერთიანების ხელმძღვანელს, თეონა მიქელაძესა და თელავის მერს უპირისპირდებიან და სამსახურში აღდგენას ითხოვენ. ყოფილი თანამშრომლები თელავის სასამართლოს მიერ გამოტანილი განაჩენის სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრებასაც აპირებენ. რა გახდა გაერთიანების დირექტორის ყოფილი მოადგილისა და მეცხრე ბაღის ფსიქოლოგის სამსახურიდან გათავისუფლების მიზეზი? ვერა იეშვილი განაგრძობს თემას. ნეპოტიზმი, კორუფცია და არაპროფესიონალიზმი. თელავის ბაღებაღების გაერთიანების ახლა უკვე ყოფილი თანამშრომლები ნუნუ წიგნაძე და ლილი მანოშვილი ამ ბრალდებებს უყენებენ ბაღებაღების გაერთიანების ხელმძღვანელს, თეონა მიქელაძეს და თელავის მერს. ამბობენ, რომ სამსახურიდან გათავისუფლება მათ მიერ დავალებული ეგრეთ წოდებული ორგანიზაციული ცვლილებების ფონზე მოხდა. ნუნუ წიგნაძე, რომელიც 2007 წლიდან ბაღების გაერთიანების დირექტორის მოადგილედ მუშაობდა, ამბობს, რომ რამდენიმე თვის წინ სამსახურიდან უმიზეზოდ გაუშვეს. თუმცა ეჭვობს, რომ მისი გათავისუფლება პოლიტიკური ნიშნით მოხდა. მან თელავის სასამართლოში გაასაჩივრა გადაწყვეტილება, თუმცა უშედეგოდ. ქალაქის მერმა ჩემს კომპეტენციაში ეჭვი შეიტანა, მაშინ როცა
შეგიძლიათ გადააკონტროლოთ, ძალიან ბევრი სამსახური მაქვს გავლილი და საკმაოდ სერიოზული სამსახურები და მათ შორის ქალაქის ვიცე-მერის ადგილით. სასამართლოში ვიჩივლე, როგორც გალბატონმა ლილიმანოშვილმა, იმიტომ რომ მე ვიცი რომ მართალი ვარ, თელავის სასამართლოში არ არსებობს სამართლის შეგრძნება. ნუნუ წიგნაძის მსგავსად სამსახური დაკარგა მარტოხელა ლილიმანოშვილმაც, რომელიც თელავის მეცხრე ბაღში ფსიქოლოგად 5 წლის განმავლობაში მუშაობდა. ამბობს, რომ სამსახურიდან იმიტომ გაანთავისუფლეს, რომ მერია საცხოვრებელ კორპუსში მეზობლებთან ერთად წყლის გაყვანას თხოვდა. წყალს თხოვლობდი, რომ აი მაგალითად თელავში თქვენ იმიტომ გაიმარჯვეთ, არჩევნებზე გუბერნატორმა შეგვიდა, რომ მე როგორც დედოფლის წყაროში გავაკეთე 24 საათიანი წყალი თელავში ჩემს გვერდზე, იმათი გვერდზე ვიდექი გუბერნატორის და ქალაქის მე შეგვიდა, მე რომ დავრეკავდი, ბრაზობდი, იმიტომ გაიმარჯვეთ თქვენ. Ну, ай ეს დაპირება იყო თელავში, რომ წყალია პრობლემა, შეყვიდით 24 საათიანი და მე კვირაში 1 საათს ვთხოვდობ, რომ ავიღო რაღაცა. თელავის ბაღების გაერთიანების ყოფილი თანამშრომლების სამსახურიდან გაშვების მიზეზის გასარკვევა დაკავშირება გაერთიანების ხელმძღვანელთან, თეონა მიქელაძესთან მცადეთ, თუმცა იგი ქალაქში არ იმყოფებოდა. მერის ნაცვლად კომენტარი ვიცე-მერმა გააკეთა. თენგიზ მთვარელიშვილის განმარტებით, მათი გათავისუფლების მიზეზი შტატების შემცირება გახდა, თუმცა ამის მიუხედავად მათ სხვა სამსახური შესთავაზეს, რაზეც გათავისუფლებულებმა უარი უთხრეს. აქ ნეპოტიზმთან ადგილი არ გვაქვს არანაირად და მე მინდა ცალსახად გითხრათ, რომ ამ ადამიანების განწყობა იმთავითვე იყო ტენდენციური, ბუნებრივია და სუბიექტური და გადაწყვიტა სასამართლომ ყველაფერი, იმსჯელა სასამართლომ და მან თქვა, რომ რეალურად ამ ადამიანების მოთხოვნა არ არის სწორი და არ შეესაბამება რეალობას, არის დავარდა. ნუნუ წიგნაძე და ლილი მანოშვილი ამბობენ, რომ თელავის სასამართლოს მიერ გამოტანილ განაჩენს სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. ბრძოლა გადარჩენისათვის და ნაგვის ბუნკერში მოპოვებული საკვები თელავში მძიმე სოციალურ ფონზე საუბრობენ და ხელისუფლებას მდგომარეობის შემსუფუქებას თხოვენ. არსებული სოციალური მდგომარეობით კმაყოფილი მხოლოდ გამოკითხული რესპონდენტების მცირე ნაწილია. როგორ ცხოვრობს ხალხი თელავში, გამოკითხვა გიორგი ბაღანაშვილმა ჩაატარა. და დაიჯერეთ, გინდა რა ნაგვიდან ვიღებ საჭმეს? ეს ქალბატონი ყოველდღურად თავის გადასარჩენად იბრძვის. დილით სახლში ავადმყოფ მეუღლეს ტოვებს და თელავის აგრარულ ბაზარში საზოგადოებრივ საპირფარეშო სალაგებს. ხელფასი იმდენად ცოტა აქვს, რომ მეუღლისთვის წამლების საყიდლადაც არ კმარა. ავადმყოფთან სახლში ხელსარიალი რომ არ დაბრუნდეს, საღამოობით საკვებს ნაგვის ბუნკერში ეძებს. სოციალურ დახმარებაზე შევიტან და მეუბნები, ამ ბინაო დიდი გაქო და არ გეკუთნისო, ეტყობა ბინის კედლები გვაჭმევს საჭმელს. ყველაზე ხალხმრავალი ადგილი თელავში აგრარული ბაზარია, სადაც ყოველდღურად ასობით ადამიანი დადის. აქ ყველა ერთსა და იმავე პრობლემებზე საუბრობს. შიურები ვართ, კი არ ვირჩენთ თავს. შიურები ვართ, შვილო. ას ნახევარი რო პენსია მაქვს, მე თუ 160 მაქვს. ორ დღეში არ ამყოფრი საიქრო ვიყიდო აი ეს პროდუქტი მე. გინაიმ საჭ დამაპატიმრეთ. ისევ სარკაშვილი მინდა. ხალხი არ შემოდის, რით ვირჩენთ თავს? ძაღლმადურად გავდივართ. აი მინდა რომ ვიყიდო, გამოდივარ, უყურე ყველაფერი ბევრია, სამსახურები აღარა გვაქვს, ფული არ აქვს, რომ ვიყიდო ჩვილებს საჭმელი მიუტანოთ. ხელფასები არ არის, სამუშოები არ არის. ყველაფერი ჩვენი სამუშოს არაფერი დაფასება არ აქვს. ხალხის ფული არ არის, ვინ ქიდულობს? აი თავარი არის, მაინც არ ვინ არ მოდის ახლა. დანგრეული სახკარი სტიქიისაგან შეპირდნენ, სამი კომისია იყო. დაგიხურავთ მუშებს მოგიყანთ, ჯეს გამოგიჩით, მაგრამ აგეს სამი წელი, მაგრამ არაფერიც არ გაუკეთებიათ. ყველაფერი გართულ და ივანიშვილი რაც მოვიდა, მოგვატყუა ხალხს. რატო ფიქრობთ მასე? იმიტომ რომ ყველაფერი უკან და უკან წავიდა, მიწასთან გასწორდა საქართველო. თავის ხეების გადარგვა სუნდება. გაჭირვება არის. და რა ვიცი, ყველას უჭირს. არავინ არ არის ხალხისთვის. ბანკის ვალებიც ვისაღარა აქვს ამ დროში. აი მაგით ხას უძღულობს ადამიანს და შეტანის ძვალი მაშინ არის პრობლემა. ძალიან დიდი პრობლემები წინაშე მდგება. ძალიან დიდი. ყველაფერზე თვალი ფჩება, ყველაფერზე რომ იტყვიან, გვინდა, მაგრამ ვერაფერს ვერ ყიდულობს. სამი პრობლემა ისა რომ ჯერ ახლა რომელი საათია და ჯერ კატკის არ გამეყიდია. საერთოდ არ შემოდის არავინ ხალხი. საერთოდ ბაზარია ცარიელას უძრიანად. ნამდვილად გამყიდველები ვსხედ. მუშაობა ძირითადად მუშაობა რო იყოს, აღარ გაგვიჭირდებოდა ეს. აი ძლის შოულებთ ლოკმაკულს რა. ეს რეკლე მეორის გამზირია. აქ შედარებით მაღალი სოციალური ფენის ადამიანებს შეხვდებით. მათი ნაწილი ამბობს, რომ დასაქმებულებიც არიან და ოჯახში საკმარისი შემოსავალიც აქვთ. მუშაობთ, რა ვიცი, რამდენიმე წევრი ოჯახში და ვირჩენთ. ასატანია, ნორმალურია.
ჩემ ოჯახს განსაკუთრებულად არაფერი ისეთი პრობლემა არ აქვს. ოჯახში ყავს ორი დასაქმებული. ის პენსია წამლებში მიმდიხო. ჰადა ჰარო ჩარილაპურზე ვიყო. თელი პენსიიდან პენსიამდე. აა ეს რჩენა არ ვირჩენ თავს, არ ვიცი. აი რა გაწუხე. პრობლემები ვერ მუშაობ. ძირითადად მუშაობა გვაწუხებს. ან როგორ შეიძლება გეყოთ ეს შემოსავალი რაც გაქვს 180 ლარი ხელფასზე გეკლება მეგონი ვერ გეკნება ხო ვერ იკმარ ქალაქ თელავში 35 გამოკითხულიდან მხოლოდ 3-მა რესპონდენტმა აღნიშნა რომ მის ოჯახს არ უჭერს დანარჩენები კი ხელისუფლებას მდგომარეობის გაუმჯობესებას თხოვენ თელავში არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რეგიონული ოფისი ოფიციალურად გახსნა. ორგანიზაციის აღმასრულებელმა დირექტორმა ეკა გიგაურმა დამსწრე საზოგადოებას ოფისის რეგიონული ხელმძღვანელი წარუდგინა. ორგანიზაციამ საზეიმო მიღებაზე საკუთარი 15-წლიანი მუშაობის ამსახველი ფოტო გამოფენა წარმოადგინა და სპეციალურად მომზადებული ფილმი ჩაჩვენა. ღონისძიებას თელავში მომუშავე არასამთავრობო სექტორის ადგილობრივი თვითმმართველობისა და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები დაესწრნენ. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რეგიონულ ოფისს ზურა მირზიკაშვილი უხელმძღვანელებს. ჩვენი რეგიონული ოფისი თელავში სრული სიმძლავრით წყებს მუშაობას. ჩვენ ფაქტიურად ძალიან აქტიურები ვიქნებით უკვე თელავში. ვაპირებთ გაგრძელებას ჩვენი საქმიანობის აქ. ჩვენ ასევე მოსახლეობას ვთავაზობთ უფასო იურიდიულ კონსულტაციებს. ჩვენი ოფისი აქტიურად იქნება ჩართული სამოქალაქო ინიციატივების მხარდაჭერისთვის, იმისთვის რომ ამაღლოთ მუნიციპალური სერვისების მიწოდების ხარისხი და იმისთვის რომ გამოჯობესდეს მოქალაქეების ჩართულობა საზოგადოებრივ ცხოვრებაში და საბიუჯეტო სახსრების ხარჯვის მონიტორინგში. 3 მაისიდან გურჯაანში ნონეშვილის ქუჩაზე გზა გამყოფი ზოლის დემონტაჟი დაიწყება. როგორც მუნიციპალიტეტის გამგეობაში აცხადებენ 30000 ლარი ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოიყო. ტენდერში კი ნიკა 2014-მა გაიმარჯვა. პროექტის ფარგლებში დაგეგმილია ბორდიულების აღება და მის ადგილზე ასფალტ-ბეტონის დაგება. ამასთან ცნობილია, რომ ნონეშვილისა და თამარ მეფის ქუჩაზე სამმხრივი მოძრაობა იქნება. ზაგამყოფი ბეტონის ბორდიულები უნდა აიღოს, მის ადგილზე ჩააგოს ასფალტი. ნაწილი მოეწყობა ქვევით, ნონეშვილის პროსპექტის გაყოლებაზე ქვევით გაკეთდება 28 მეტრის სიგრძე. და მოეწყობა ასევე სხვადასხვა ადგილზე ორმოული შეკეთება ასფალტო ბეტონის საშუალებით. დაახლოებით 300 კვადრატული მეტრი. წინა საღდგომა საჩუქარი სოციალურად დაუცველ ოჯახებს დღეს კავშირი ჯამთელი და უზრუნველი მომავლისათვის ხელმძღვანელი ნიკი ქათამაძე და გურჯაანის საკრებულოს წევრი ლეიბორისტული პარტიიდან ზურაბ სეფიაშვილი შაშიანში მცხოვრებ სოციალურად დაუცველ 20 წლის გიორგი ჯაჭვაძესა და სოფელ გურჯაანში თინა მესტიაშვილის ოჯახებს ესტუმრნენ. მათ აღდგომის წინვალე დღესასწაულთან დაკავშირებით პროდუქტებთან ერთად ტანსაცმელი და სათამაშოები გადასცეს. კავშირი ჯამთელი და უზრუნველი მომავლისათვის წლებია საქველმოქმედო ღონისძიებებს სატარებს, მათგან დღეს საჩუქრები 50-მა ოჯახმა მიიღო. გაჭირვებულია, დახმარება ვისაჭირდება, ყველასთან უნდა მივიდეთ. დღეს შევიტყვეთ ჩვენ ჩამოსვლისას, რომ გიორგის ჭირდება ოპერაცია, დაუგეგმავთ, ნამდვილად დაუგეგმავთ, მოხდით ამ ტკბილ ოჯახში, გვინდა რაღაც ჩვენი წული შევიტანოთ. როცა გავიგეთ ეს რომ ესეთი სიტუაცია და ადამიანს ჭირდება დახმარება, რა ვიცი, აბა უკვე ლაპარაკიც აქ ზედმეტია, უკვე რა თქმა უნდა მოვედით აქ და დანარჩენი უკვე დღეს რა ვიცი, რაც არის ამაზე ლაპარაკი არც გვინდა. შემდეგში ესენი უყურადღებოთ არ დარჩებიან. დიდი მადლობა დაფასებისთვის, ჩემი დახმარებისთვის და სიკეთისათვის. ძალიან დიდი მადლობა, რომ გამოიჩინეს ყურადღება და მოგვიტანეს წინა საღდგომოთ საჩუქრები. მადლობის მეტი არაფერი არ გვეთქმის. ველისციხელის სპორტსმენის მორიგი წარმატება. გიორგი ბეროშულმა 24 აპრილს ევროპის ჩემპიონატზე ძალისმიერ სამჭიდში 285 კილოგრამის აწევა შესძლო და პირველი ადგილი დაიკავა. შეჯიბრება ქალაქ მოსკოვში გაიმართა და მასში 22 ქვეყნის ახალგაზრდა სპორტსმენი იღებდა მონაწილეობას. გიორგი ბეროშული ახლა მსოფლიო ჩემპიონატისათვის ემზადება, რომელიც კიევში ჩატარდება. და 4 აპრილს ქალაქ მოსკოვში ჩატარდა ევროპის ჩემპიონატი, სადაც საქართველოს სახელით ვიღებდი მარტო მონაწილეობას.
ავწი 285 კილოგრამი და დავიკავე პირველი ადგილი როგორც წონით კატეგორიაში, ასევე აბსოლუტურ ჩათვლაში. კარგ ფორმაში ჩავედი, მომზადებული ვიყავი და ველოდი რომ გავიმარჯვო. 1 მაისს მართლმადიდებელი ეკლესია აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს იზეიმებს. რატომ უნდა უხაროდეთ ადამიანებს იესო ქრისტეს მკვდრეთით აღდგომა? რა მსახურებები ტარდება ეკლესიებში და რას ურჩევს მოძღვარი მრევლს? როგორ უნდა გაატარონ ნებისმიერი და აღდგომის დღეები? რატომ არის დიდი პარასკევი ყველაზე მძიმე დღე მთელი წლის განმავლობაში? რისი სიმბოლოა პასკა და წითელი კვერცხი? რამდენიმე წამში მოძღვრისგან მოისმენთ. ჩვენი სტუმარია გურჯაანის სამების საკათედრო ტაძრის ღვთისმსახური მამა ვაჟა სონღულაშვილი. დიდი მადლობა მამა ვაჟა, რომ ჩვენი სტუმარი გზანდაბით. დღეს დიდი ხუთშაბათია, მართლმადიდებელი ეკლესიაში გამორჩეული დღესასწაული. სწორედ დღევანდელ დღეს დაწესდა ზიარების საიდუმლო, ასევე უფალმა აჩვენა თავმდაბლობა ადამიანებს და მოწაფებს დაბანა ფეხები. სწორედ დღევანდელ დღეს იკითხება 4 სახარებიდან 12 ნაწყვეტი. რა უნდა გაიგონ ადამიანებმა და ისწავლონ დღევანდელი დღის სწავლებებიდან, ასევე საინტერესოა რატომ არის მნიშვნელოვანი რომ რეულმა სახურებებში მიიღოს მონაწილეობა. მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა და მართლაც დღევანდელ დღეს დიდი ხუთშაბათით ეწოდება. ვიცით რომ მაცხოვრის ხორციელი ცხოვრების ბოლო დღეებია და ვნების შვიდეულად ეწოდება ესევე ეს კვირა და დღევანდელ დღე დიდი ხუთშაბათი, როდესაც უშუალოდ დაწესდა საიდუმლო სერობა, ანუ ზიარება დაწესდა და ასევე როგორც თქვენ აღნიშნეთ, მაცხოვარმა უმთავრესი და უდიდესი რამ გამოაჩინა მოციქულების წინ თავისი თავმდაბლობა, თავისი მსახურება და მოციქულებს დაბანა ფეხები. და რა თქმა უნდა, ზიარების დაწესების დროს მაცხოვარმა უთხრა, რომ სვით ესე სისხლი ჩემი თქვენთვის დათხეული და ასევე ჭამეთ ხორცი ჩემი თქვენთვის განტეხილი. და რომელიც ეზიარება ქრისტეს, აუცილებლად თანაზიარი იქნება, რა თქმა უნდა, თუ შინაგანად ცნობიერად ეზიარება ადამიანი, თანაზიარი იქნება ქრისტეში და ქრისტეს. და რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ავიღოთ უმთავრესი მაცხოვრიდან ის, რომ ჩვენც ვიყოთ თავმდაბლები, ჩვენც ვიყოთ თანაზიარი მაცხოვრის და მისი საქმის და თვითონ თავისივე ცხოვრებით გვიჩვენა, თუ როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა ამ ქვეყანას. რა თქმა უნდა, თავმდაბლობით და მორჩილებით და მსახურებით. დიახ. რატომ არის ყველაზე მძიმე დღე პარასკევი მთელი წლის განმავლობაში მართლმადიდებელი ეკლესიაში? დიდი პარასკევი, ასევე წითელი პარასკევა მიიხსენიება, როდესაც უშუალოდ მაცხოვრის ჯვარცმა ხდება. იცით რომ ოთხშაბათ დღეს მაცხოვარი გაიცა იუდას მიერ 30 ვერცხლად და დიდ პარასკევს, ანუ წითელ პარასკევს და წითელი პარასკევს იმიტომაც რომ სამეუფო საღვთო სისხლი, მაცხოვრის სისხლი დაიღვარა კაცობრიობის გამოსახსნელად და ჯვარზე იქნა გაკრული მაცხოვარი. და ამიტომაც მთელ ამ დღეების მანძილზე, მთელი წლის მანძილზე ყველაზე მძიმე, უმძიმესი დღე არის წითელი პარასკევი, როდესაც ჩვენთვის ევნო და ჯვარზე გაეკრა მაცხოვარი ჩვენ უფალ იესო ქრისტე. და ჩვენც რა თქმა უნდა ამას შეგნებულად უნდა მიუდგეთ, უნდა მომზადებულად მიუდგეთ, უნდა განვიცდით, რომ ჩვენთვის მაცხოვარმა და უფალმა ერთ-ერთი ლოცვაშია, რომ ისე შეიყვარა უფალმა და კაცობრიობა, რომ თავისი ძე მოავლინა, რათა ჯვარზე გაკრულიყო და ეს უნდა დავაფასოთ ჩვენ და ჩვენც უნდა ვისწავლოთ, რომ ჩვენთვის, როგორც ვახტანგ გოგასმა თქვა, უნდა ვეძიებდეთ ქრისტესთვის სიკვდილს. მამა ვაჟა, პარასკევს საღამოს ასევე წითლად იღებება კვერცხები. რისი სიმბოლოა პასკა და წითელი კვერცხი? შეიძლება ბევრმა არც იცის ეს. ხო, ეს წითელი კვერცხი, კვერცხი უშუალოდ მარადისობის ნიშანია და რა თქმა უნდა, წითელი კვერცხიც არის ის, რომ მაცხოვარმა სისხლი დაღვარა კაცობრიობის გამოსახსნელად და ტარიგი, რომელიც ეს პასკის სახითაც არის. დიახ. რა მსახურებები იმართება უკვე დიდ შაბათს? დიდ შაბათს, მოკლედ ეს ნების შვიდეული, მთელი მარხვის პერიოდში განსაკუთრებული განსხვავებული მსახურება, დატვირთული მსახურება, მაგრამ უფრო მეტად არის ნების შვიდეული, ეს დიდი ორშაბათიდან დაწყებული, რა თქმა უნდა, უფრო აქტიურ ფაზაში შედის. და პარასკევს გვაქვს დილის 8 საათს სამეუფო ჟამნები, დედა ყოლა ეკლესიაში, მოქმედ ეკლესიაში, ასევე 2 საათზე არის გარდამოხსნის მსახურება მწუხრით და შაბათ დილით არის დილის 7 საათზე მსახურება და ამავდროულად გარდამოხსნის შემოტარება ტაძრის გარშემო. და ეს მართლაც მნიშვნელოვანია და ეს უნდა შევეცადოთ და შეეცადოს ყველა მრევლი, ვინც მრევლად თვლის და დედაქლის წევრად თვლის თავს, რომ ყველამ ერთად გავატაროთ, რომ ეს არის ფაქტურად მაცხოვრის ბოლო დღეები და შენს თვალწინ შენვე გიხდება მაცხოვართან ერთად ამ გზის გავლა. და რა თქმა უნდა, ეს უემოციოდ და უგულოდ ვერ მოხდება შენს თვალწინ, როცა ხდება ეს ყველა მსახურება და რა თქმა უნდა, უფრო მეტად ჩართული ხარ ამ ყველაფერში და შემდგომ ამისა განიცდი უკვე მერე ბოლოს იმ უდიდეს სიხარულს, რისთვისაც ნელა მივდივართ უკვე აღდგომის სიხარულამდე.
დიახ. მამაეჟა, რატომ არის აღდგომა მნიშვნელოვანი დღესასწაული? რატომ უნდა უხაროდეთ ადამიანებს და იყვნენ ბედნიერები, რომ იესო ქრისტე მკვდრეთით აღდგა? მოკლედ, რთულია რო ითქვას ამის შესახებ, მაგრამ შევეცდები. აღდგომა ეს არის უმთავრესი დღესასწაული, დღესასწაულთა შორის ეს არის, როდესაც სიკვდილი თვე, სიკვდილი დაითრგუნა, როდესაც მაცხოვარმა თავისუფლება მოგვიტანა, თვითონ ადამიანს კაცობრიობას გვიქადაგა, თავისივე ცხოვრებიდან გამომდინარე ჯვარზე გაეკრა ადამიანებისგან, ჩვენიდან გაეკრა ჯვარზე და ჯვარზე გაკრულმა მაცხოვარმა თქვა, რომ უფალო მიუტევე რამე თუ არ იციან რას აკეთებენ. აქაც ჩანს უდიდესი სიყვარული მაცხოვრისა კაცობრიობისადმი, თითოეული ჩვენგანისადმი და თქმა უნდა ბოლოს ჯვარცმის შემდეგ მოხდა დაფლა და შემდგომ აღდგომა, ანუ ესე ვთქვათ, უმთავრესი რამ მომენტი ქრისტიანობაში, მართლაც გამაძლიერებელი თვითოული ჩვენგანისთვის, აღსდგა და იმედი მოგვეცა და გარკვეულ და გადარჩა ამით ყველა კაცობრიობა მაცხოვრის აღდგომით და მოგვიტანა თავისუფლება თავისივე აღდგომით და გვასწავლა თუ როგორ შეიძლება ადამიანმა გაიმარჯოს ამ წუთისოფელზე, რადგან პირველად მაცხოვარმა ძლია ამ წუთისოფელს და აი სწორედ აღდგომა არის ეს დღესასწაული, როცა შენ გაძლევს იმედსაც, ძალასაც და მხნეობასაც, რომ შენს შეძლებ მაცხოვრისამებრ, რომ გაიმარჯო შენს ნებებზე, ცოდვებზე და რა თქმა უნდა ამ ქვეყნიურ ცხოვრებას. აღდგომას ათასობით ადამიანი ხვდება ტაძარში, არიან ძალიან ბედნიერები, უმეტესობა ეზიარება კიდევაც, მაგრამ სულ რაღაც ერთ კვირაში ტაძრები ფაქტობრივად იცლება ხოლმე. რა მოვლენა ეს? ეს არის ალბათ ჩვენი სისუსტეც, რა თქმა უნდა, რომ თითქოს მარხვაში და მართლაც ესე უნდა იყოს, მარხვაში უფრო მეტი მობილიზება უნდა იყოს მრევლის მორწმუნე ადამიანის, მაგრამ ხდება ისე, რომ თითქოს მარხვის შემდეგ მართლაც თითქოს ცოტათი ცარიელდება ტაძარი და ადამიანი იმდენად დაცემულები ვარ და მატერიას ვარ მიჯაჭულები, თითქოს როგორ ხდება ჩვენს თავში, რომ რაღაც თითქოს გავაკეთეთ, რაღაც აღმართი ავიარეთ და შემდგომ ჩერდება ადამიანი. არადა პირიქით უნდა იყოს, ისევე უნდა გააგრძელო ცხოვრება, ანუ მარხვარა არის, რომ ერთი ნაბიჯი, მცირეოდენი ნაბიჯი გადადგა ღვთის წინაშე, მიმოვალ გზაზე და არ შეიძლება ნაბიჯის გადადგის დროს გაჩერდე. გაჩერება ნიშნავს, რომ შენ უკანიხე უკვე. უნდა აგრძელებდე ყოველ წუთას, მარხვა იქნება შემდგომ, მეორე მარხვა მოვა და ისეთ მარხვამდეც აუცილებელია, რომ შენ ცხოვრობდე ქრისტიანულად და ეს ალბათ ჩვენი უფრო სისუსტია ადამიანების და თითქოს დაღლილობა და ჩვენ კომპრომისზე მივდივართ ჩვენ თავთან, რომ აი რაღაც მარხვა ხო შევინახე, აღდგომას ხომ ვეზიარე, შევეგები აღდგომას და რა თქმა უნდა შემდეგ ხდება, რომ ფიქრობ რა საჭირო აღარ არის. ალბათ ეს ყოველ წელს ერთი და იგივე მეორდება. ადამიანის დაცემული მდგომარეობიდან გამომდინარე. ყოველ წელს ჩვენ დაცემული მდგომარეობაში ვართ და ალბათ მაგიტომაც კომპრომისზე მივდივართ ჩვენს თავს. გადაცემის ბოლოს, რომ ურჩიოთ მრევლს ადამიანებს, როგორ გაატარონ ნების საშვიდეული, რამდენიმე დღე გადარჩა და აღდგომის დღესასწაული. უნდა პირველ რიგში შევეცადოთ, რომ გავატაროთ დედა ეკლესიაში, როგორც თქვით, რომ აი მართლაც ეკლესიაში როცა ხარ და ეს მსახურება მიდის, ბოლო დღეები არის, ბოლო წუთები, ბოლო წამებია მაცხოვრის ამ ქვეყნიურ ცხოვრებაში და მართლაც ცოცხალია ეკლესიაში ქრისტე, თვითონ ცოცხალია ღმერთი და შენ როდესაც გიწევს ამ ეკლესიაში მსახურებებზე მონაწილეობის მიღება, შენშიც ცოცხლდება ქრისტე, შენ ცოცხლდები ქრისტეში, ეს მსახურება შენს თვალწინ გადის. ეს მსახურება შენს თვალწინ მიდის და შენ ხარ მონაწილე უშუალოდ ამ ყველაფრის. თითქოს იმ იქ ხარ, იმ პირველ საუკუნეში ხარ, იქ ხარ ჩაფლული ხარ და ქრისტეს მისდევ ჯვარცმამდე, გოლგოთამდე, გტკივა შენს და იქდგეხარ ღვთისმშობლის მაგრგორც მაცხოვარს წინ იდგა ჯვარცმის წინ ღვთისმშობელი ივანე ღვთისმეტყველი და ეს ყველაფერი უკვე ემოციურადაც მოქმედებს და რა თქმა უნდა შენ განიცდი ამ ყველაფერს და აი ამ ყველაფერს რომ განიცდი და მრევლს მოუწოდებ კიდევაზე, ვინც თვლის რომ მრევლია, მოუწოდებ რომ მარხვაც და აი ბოლო კვირაც ისე უნდა გაატაროს, რომ კი გაცოცხლდეს თავში ქრისტე და თვითონ გაცოცხლდეს ქრისტეში. და ეს ყველაფერი მოგიტანს შემდგომ, რა თქმა უნდა, იმ ზეიმს, სულიერ ზეიმს, რაც სულიერი დატვირთვა გაღდგომას, აი თავიდან ბოლომდე, ესე ვთქვათ, მოგიტანს იმ სადღესასწაულო განწყობას და არა მხოლოდ ის, რომ აღდგომა და პასკა და კვერცხი უნდა მიიღოს ადამიანმა, ანდაც გამხსნილოს საკვებით. აღდგომა საკვებით გამხსნილებაზე მეტია, იმიტომ რომ ეს სიხარულია და თავისუფლება და ქრისტეში ერთობა და თანაზიარობა. და ეს უნდა განიცადო, როცა შენ თვითონ ხარ მონაწილე ამ სახურების. თუ არ ხარ მონაწილე, ვერ განიცდი. აღდგომა შენთვის იქნება მარტო კვერცხი და პასკა და მეტი არაფერი. დიდი მადლობა მამავეჟა, რომ გამონახეთ დრო და მოგწანდით ჩვენთან გადაცემაში სტუმრად. ნების შვიდეულზე და აღდგომის დღესასწაულზე გვესაუბრებოდა გურჯაანის სამების საკათედრო ტაძრის მღვდელმსახური მამავეჟა სონგოლაშვილი.
Regionuli tele da radio mauzqeblebi tvit regulirebis sabchoebis gazlerebas iqeben tvit regulirebis mekanizmis mnishnelobasa da mis gazlerebaze 21 regionuli televiziisa da 5 radio sadguris khemtsvanelema kommunikatsiebis eronuli komisis spetsialistebtan da garbis trenerebtan ertad imschelis. Tavari saptxes ore da kharis rom tu chven ara vamushavit tvit regulireba es sheileba khval aghmobichdes regulirebashi da mere sanktsiebs natsalshi gadagvezardos. Მაუწყებლების თვითრეგულირების მექანიზმის მნიშვნელობასა და მის გაძლიერებაზე 21 რეგიონული ტელევიზიისა და 5 რადიოსადგურის ხელმძღვანელებმა კომუნიკაციების ეროვნული კომისიის სპეციალისტებთან და გარბის GRC-ის ტრენერებთან ერთად მსჯელობის შემდეგ გაერთიანებული სააპელაციო საბჭოს შექმნის გადაწყვეტილება მიიღეს. Problems and prometa da sheileba ak ganmeordebe visaobrot tsnobierebis amaglebis problemas da problemas tan gamundinere kidan rom mosakhleobas ara ak informatsia faktiurat ro aseti tipis mekhanizmi arsebos regional mauzqebelshi ki ara zogadat edul mauzqeblebshits da mishlovani am kutkhit avamaglot ertat komisiamats da mauzqo regional mauzqoba asotsiatsiamats mauzqobot tsnobes momkharabta tsnobiereba თითოეულ რეგიონულ არხზე უკვე მოქმედებს თვითრეგულირების მექანიზმის ეგრეთ წოდებული პირველი ინსტანცია, რომელიც ტელევიზიის როგორც შიდა კადრებით, ისე რეგიონში საზოგადოებისთვის ცნობილი და სანდო ადამიანებითაა დაკომპლექტებული. ეს ყველა ტელევიზიაში მართლა უნდა არსებობდეს და ძალიან აქტიურიც უნდა იყოს, იმიტომ რომ სანდოობას შეუწყობს ძალიან კარგად მნიშვნელობას. იქ აღნიშნული იყო, რომ აი ამ საბჭოში არ უნდა შედიოდნენ არანაირად პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები და საჯარო მოხელეები, რომლებიც გარკვეულ პოლიტიკურ ინტერესს ატარებენ და საერთოდ უნდა დაკომპლექტდეს ეს საბჭოები უფრო ისეთი ობიექტური და ისეთი ადამიანებით, რომლებიც დაუშვათ სანდო, მაღალი სანდოობა აქვს საზოგადოების მხრიდან და ეს რა თქმა უნდა გამოიწვევს ისევ და ისევ მაუწყებლების სანდოობის გაზრდას. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ადგილობრივი პრობლემების, თუმცა მოქალაქის და მედიის ან მედია საშუალებების ერთმანეთში ადგილობრივი პრობლემების გადაწყვეტა მოხდეს ადგილზე თვითრეგულირების საბჭოში. ეს მნიშვნელოვნად განმუხტვის ფუნქციასაც თამაშობს და პრევენციის ფუნქციასაც აღარ განმეორდეს მსგავსი ტიპის გადაცდომები. ვფიქრობ, რომ დღეს არის ეტაპი, როდესაც ეს ორგანოები უკვე ვითარდებიან, მათ შორის მაუწყებლებში ეს გამოწვევა დადგა. განსაკუთრებით იმ მაუწყებლებში, სადაც ეს უფრო პრობლემურ ხასიათს ატარებდა. ახლად შექმნილი სააპელაციო ორგანო კი თვითრეგულირების სისტემის ეგრეთ წოდებული მეორე ინსტანცია, სადაც პირველი ინსტანციის მიერ მიღებული გადაწყვეტილების გასაჩივრებაა შესაძლებელი, რომელსაც ნათია კუპრაშვილი, თამარ კარელიძე და ნუგზარ სუარიძე წარმოადგენენ. ინიციატორებს მიაჩნიათ, რომ ახალი ორგანოს შექმნა მაყურებელთან დობის მაჩვენებელს გაზრდის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ასეთი სააპელაციო საბჭო, რომელიც თქვა ტელევიზიისგან მოშორებით არის და შეუძლია სხვაგან გაასაჩივოს მათი გადაწყვეტილება, მაყურებელს დამატებით ნდობას იწევს და ეს რა თქმა უნდა კარგად მოქმედებს თვითონ მაუწყებლის იმიჯზე. ჩვენაც გადავწყვიტეთ, რომ იმქნება არა მუდმივი მოქმედის საბჭო, რა თქმა უნდა თავის მუდმივი მოქმედის სამი წევრი ყავს ამ სააპელაციო საბჭოს, მაგრამ ჩვენ ასევე გვეყოლება ყველა თითოეულ საქმეზე გვეყოლება თითოეული მედია ექსპერტი, ასე ვთქვათ, და საკითხის მცოდნე, რომელიც ჩვენთან ერთად განეხილავს აი ამ სააპელაციო საბჭოს შემოსულ საქმეებს, რაც დამატებით კიდევ მეტი გარანტია იქნება იმისი, რომ გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში იქნება მიუკერძოებელი. მაუწყებელთა თვითრეგულირების მექანიზმის შესახებ მაყურებლების ინფორმირებულობის გასასდელად საინფორმაციო კამპანიას პასუხისგებლობით სანდოობისთვის რეგიონული ტელევიზიები უახლოეს მომავალში დაიწყებენ. ხადია, ეს თვითრეგულირება იმდენად რთული აღსაქმელი აღმოჩნდა, რომ საზოგადოების დიდმა ნაწილმა არ იცის ამ მექანიზმის შესახებ და არ აქვს წარმოდგენა, როგორ შეიძლება მიმართონ მაუწყებელს, რა უფლებები აქვთ მათ ამ შემთხვევაში და როგორ შეიძლება მათი პრეტენზიები დაკმაყოფილდეს. რეალურად რომ იყოს უფრო მეტი მედია წიგნიერება საზოგადოებაში, ალბათ მედიაც იქნებოდა უკეთესი. ამიტომ ჩვენ გვინდა, რომ ინფორმირებულობის დონე გავზარდოთ ამ მიმართულებით და ძალიან დეტალური კლიპები გვექნება იმასთან დაკავშირებით, თუ რა ნიშნავს, რა პასუხისმგებლობას იღებენ მედიები, მაუწყებლები კონკრეტულად. რა ითვლება დარღვევად და რა არ ითვლება დარღვევად. რა უფლებები აქვს მაყურებლებს, მსმენელებს იმისთვის, რომ თავიანთ პრეტენზიებზე განაცხადონ ან მიიღონ პასუხები პრეტენზიებთან დაკავშირებით და ეს კომუნიკაცია აუდიტორიასა და მედიებს შორის უნდა გაღრმავდეს ცხადია და სწორედ ამას ემსახურება მთლიანად ეს კამპანია, რომელიც არის დაგეგმილი მთლიანად საქართველოში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სრულად უსასყიდლოდ ერთვებიან ამაში ინიციატორები ტელევიზია
ვიზიები და ისინი გადაცემენ იმ სოციალურ გოლებს, რომელიც იქნება დამზადებული პროექტის ფარგლებში. ახლა მიმდინარეობს სწორედ მზადება ამ მიმართულებით და ფიქრობთ, რომ ეს არა მხოლოდ ჩვენი წევრი კომპანიებისთვის იქნება მნიშვნელოვანი კამპანია, ზოგადად იმედი გვაქვს, რომ ამ კამპანიას შემოვარდებიან არა მხოლოდ წევრი კომპანიები, არამედ სხვა კომპანიებიც და ნახოთ, ფიქრობ, რომ შედეგიც იქნება შესაბამისი. Რეგიონული ტელევიზიების ხელმძღვანელებისთვის ჩატარებული ტრენინგი დოლჩე ველი აკადემიის მიერ იყო მხარდაჭერილი. პროექტის ფარგლებში ასევე დაგეგმილია თვითრეგულირების ორგანოების წევრთა წვრთნებიც. Синоптикосები უახლესი დღეების განმავლობაში არამდგრად ამინდებს პროგნოზირებენ. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით 29 აპრილიდან 1 მაისამდე მოსალოდნელია წვიმალი ჭექით. ჰაერის ტემპერატურა +17 +22 გრადუსი იქნება. 2 მაისს კი +20 +25 გრადუსამდე დათბება. ახლა ჰაერის ტემპერატურა დღევანდელთან შედარებით რამდენიმე გრადუსით დაიკლებს. რაც შეეხება შაბათ-კვირას, არამდგრადი ამინდი მაინც ნარჩუნდება საქართველოში მთლიანად და მათ შორის კახეთში. შაბათ-კვირას ჰაერის ტემპერატურა მთელ საქართველოში 1-2 გრადუსით მოიმართება. გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ. თვრამეტი წლის შემდეგ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ამერიკაში ილინოისის უნივერსიტეტს პირველად ეწვია. გიორგი კვირიკაშვილმა ფინანსების სფეროში ილინოისის უნივერსიტეტის მაგისტრის ხარისხი 1998 წელს მიიღო. უნივერსიტეტში სტუმრად მყოფი პრემიერი პროფესორ მასწავლებლებსა და სტუდენტებს შეხვდა და მათ საქართველოს შესაძლებლობები და მთავრობის სამომავლო გეგმა რეფორმების დღის წესრიგი გააცნო. ილინოისის უნივერსიტეტში სიტყვით გამოსვლის ერთ-ერთი მთავარი თემა საქართველო ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობები იყო. ამერიკის შეერთებულ შტატებს ყავს ერთგული მეგობარი საქართველოს სახით, სტაბილური გეოპოლიტიკური მოკავშირე და სტრატეგიული პარტნიორი. ჩვენ ვართ ერთადერთი ქვეყანა რეგიონში, რომელმაც გააფორმა სტრატეგიული პარტნიორობის ქარტა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომელიც მოიცავს თანამშრომლობას ისეთ მნიშვნელოვან სფეროებში, როგორიცაა ეკონომიკა, კულტურა და შეიარაღებული ძალები. გარდა უსაფრთხოების სფეროში მზარდი თანამშრომლობისა, ჩვენ კიდევ უფრო უნდა განვამტკიცოთ ეკონომიკური კავშირები ჩვენს ქვეყნებს შორის. სწორედ ეს არის ამერიკაში ჩვენი ვიზიტის ერთ-ერთი მიზანი. მადლობას მოგახსენებთ საქართველოსთვის დაინტერესებისთვის, გამოთქვამ იმეც, რომ ამ ღონისძიებიდან წასულები განსხვავებულად დააფასებთ ამერიკა-საქართველოს ურთიერთობების მნიშვნელობას, რომელიც წარმოადგენს რეგიონსა და მთელ მსოფლიოში უსაფრთხოებისა და კეთილდღეობის მამოძრავებელ ძალას. ასევე გამოთქვამ იმეც, რომ საქართველოში ჩამოხვათ. ცხადია, ამ საკითხში მიკერძოებული ვარ, მაგრამ საქართველო მართლაც უმშვენიერესი ადგილია. ჩვენს პატარა ტერიტორიაზე თქვენ გელოდებათ საუცხოო სანაპიროები, თვალწარმტაცი მთები და უნიკალური ისტორიული ძეგლები. ჩვენი ხალხი ცნობილია სტუმართმოყვარეობით, ჩვენი კერძები და ღვინოკი უბრალოდ არა ამქვეყნიურია. შინაგან საქმეთა მინისტრი უნგრეთში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში შეხვედრებს მართავს. გიორგი მღებრიშვილი სამინისტროს დელეგაციასთან ერთად ევროპული პოლიციის კოლეჯს ეწვია და კოლეჯის პრეზიდენტს ფერენც ბამფის შეხვდა. შეხვედრაზე მხარეებმა გლობალური გამოწვევების ფონზე საერთაშორისო საპოლიციო თანამშრომლობის გაძლიერებასა და განათლების დონის სისტემატური ამაღლების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. გარდა ამისა, გიორგი მღებრიშვილი ბუდაპეშტში სამართალდამცველთა საერთაშორისო აკადემიასაც ესტუმრა და აკადემიის დირექტორს ჯონ ტერპინას შეხვდა. განათლებული პოლიციელი სისტემის განვითარების მთავარი პირობაა, ამიტომ ჩემი მუშაობის ერთ-ერთი პრიორიტეტია შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიციის აკადემიის რეგიონულ საპოლიციო ცენტრად გადაკეთება, ტრანსფორმირება. ამ მიზნით დღეს ბუდაპეშტში შევხვდი ეროვნული პოლიციის ცენტრისა და საერთაშორისო სამართალდამცავი აკადემიის ხელმძღვანელებს, ვისაუბრეთ საერთაშორისო თანამშრომლობის მნიშვნელობაზე. ევროპის პოლიციის კოლეჯისთვის საპატიოა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალი რანგის დელეგაციის ბატონი მინისტრის მისი მოადგილეებისა და ელჩის მასპინძლობა. ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ შეხვედრაზე მოგვეცა შესაძლებლობა გვესაუბრა ისეთ კონკრეტულ საკითხებზე, როგორიცაა სამომავლო ურთიერთობების გაღრმავება სხვადასხვა მიმართულებით. ეს არ იყო მხოლოდ პროტოკოლით გათვალისწინებული შეხვედრა, ჩვენ შევთანხმდით კონკრეტულ სამოქმედო გეგმებზე. კერძოდ, როგორ ვითანამშრომლებთ დისტანციური და ელექტრონული სწავლების მიმართულებით. როგორ შეუძლია ქართულ მხარეს ევროპული პოლიციის ტრენინგებში ჩაერთოს. მაგალითად, როგორ უნდა მოხდეს ქართველი პროფესიონალი ექსპერტების ევროპის პოლიციის ლექტორთა ბაზაში რეგისტრაცია. ძალიან საინტერესო შეხვედრა გაიმართა საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრთან. ჩვენ ვისაუბრეთ სამომავლო თანამშრომლობაზე უნგრეთის საერთაშორისო სამართალდამცავ აკადემიასა და საქართველოს შორის. ასევე ვისაუბრეთ
საუბრეთ ქართული მხარის ინიციატივაზე შექმნას რეგიონული ტრენინგ ცენტრით, სადაც შესაძლოა გამოყენებული იქნას ის პროგრამები, რასაც ჩვენ საერთაშორისო სამართალდამცავ აკადემიაში ვახორციელებთ. ვიმედოვნებთ მომავალში ერთმანეთს გამოცდილებასა და იდეებს სისტემატურად გავუზიარებთ. Airex-ის მედიის მდგრადობის ინდექსი 2016-ის მიხედვით 2015 წელს წინაზეთა შედარებით საქართველოში მედიის მდგომარეობა გაუარესდა. ანგარიშის მიხედვით გამოხატვის თავისუფლების კუთხით ჩარშანდეთა შედარებით გაუარესება დიდწილად ტელეკომპანია რუსთავიორის ფლობასთან დაკავშირებულმა დავამ განაპირობა. ანგარიში ასევე მოხდა რეკლამის კანონით. საერთაშორისო ორგანიზაცია მიიჩნევს, რომ რეკლამის შესახებ განხორციელებულმა ცვლილებებმა, რომელიც დაკავშირებული იყო ევროკავშირის მოთხოვნებთან, უარყოფითი გავლენა იქონია სარეკლამო ბაზარზე. რაც შეეხება სამართლებრივ საკითხებს, მედიის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ყველაზე დიდი პრობლემა კანონის იმპლემენტაციაა. Airex-ი მიიჩნევს, რომ პოზიტიური ცვლილებებია მედიაში გარკვეული საკითხების გაშუქების კუთხით, მაგალითად, ბავშვთა საკითხები ქართულ მედიაში უკეთესად შუქდება. Levandeli შეფასება, რომელიც არის 2.42, ჩამოვიდა შარშანდელი ქულიდან 2.51-დან და ეს უკავშირდება მედიის სექტორში მიმდინარე მთელ რიგ ცვლილებებს, პრობლემებს. Უფრო კონკრეტულად კი შემიძლია გამოვყო რუსთავიორის საკითხი, ასევე საჯარო ინფორმაციაზე ხელმისაწვდომების გაუარესება გასულ წლებთან შედარებით, ასევე ჟურნალისტთა პროფესიული სტანდარტებში არსებული პრობლემები, რომლებიც უკვე წლებია გამოწვევად რჩება ქვეყნის. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის, რომ საზოგადოების მხრიდან დღეს აუდიტორის მხრიდან გამახვილდა ყურადღება, რომ ერთის მხრივ კარგი გარემო გვაქვს ციფრთან დაკავშირებით, მაგრამ მეორეს მხრივ მოქალაქეთა უფლებები ჯერ კიდევ არ არის რეალიზებული, იმიტომ რომ ხელმისაწვდომობა ციფრული მაუწყებლობის ძალიან მწირია ქვეყანაში. შესაბამისად ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იყო, რომელიც თვითონ საზოგადოების მხრიდან დაისვა და ამას გაუსვამდი ხაზს. უარყოფით ამბებად მიჩნეულია რუსთავიორის საკითხი, პოლიტიკური ток-შოუების დახურვა, ასევე სარეკლამო კანონში შეტანილი ცვლილებები და სხვა, ასე ვთქვათ, პატარ-პატარ ამბები, რამაც იქონია გავლენა საერთო ჯამში ინდექსის მცირე დაწევაზე 2014 წელთან შედარებით. დადებით მოვლენად კი უმთავრესად შეიძლება აღვნიშნოთ ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლა, რომელიც ნამდვილად იყო ყველაზე წარმატებული რეფორმა 2015 წელს. 356 დაღუპული და 642 დაშავებული 2007-2015 წლებში სამუშაო ადგილზე დაღუპულთა და დაშავებულთა ხსოვნის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით, პროფკავშირების გაერთიანება პარლამენტის შენობის წინ საპროტესტო აქციით საზოგადოებას საქართველოში არსებული საგანგაშო სტატისტიკა შეახსენა. 8 საათიანი გარანტირებული სამუშაო დღე, ზეგანაკვეთური შრომის ანაზღაურების დისკრიმინაციული წესის შეცვლა, უმუშევრობის შემწეობის დაწესება, საწარმოო უბედური შემთხვევების დაზღვევის შესახებ კანონის შემუშავება და პროფკავშირული აქტივისტების დევნის შეწყვეტა. ეს კი ის მოთხოვნებია, რომლებიც აქციის მონაწილეთა განმარტებით საქართველოში შესაბამისი შრომის სტანდარტების შექმნისთვისაა აუცილებელი. რაც შეეხება შრომის ინსპექციას, პროფკავშირებში მიიჩნევენ, რომ უწყება არაეფექტურია. ეს დღე არის გარდაცვლილ შრომელთა გახსენების დღე, მათი ხსოვნის დღე. გამომდინარე იმ პრობლემებიდან, რაც საქართველოში შრომის უსაფრთხოების კუთხით არსებობს, აღვნიშნავთ ხოლმე და მთავრობას განსაკუთრებით მოუწოდებთ, რომ ყურადღება მიაქციოს, მეტი ყურადღება დაუთმოს შრომის უსაფრთხოება, შრომის ინსპექციას. შრომის გარეშე ადამიანი ყველაზე მთავარ ღირებულებას, ადამიანურ პიროვნულ უნარს კარგავს და ეს დღე ამავდროულად, რადგანაც არის დიდი ხუთშაბათი, ეძღვნება იმ დაღუპულ ადამიანების ხსოვნას, რომლებმაც შრომის პირობაში, უფრო სწორედ უპირობო პირობაში თავიანთი სიცოცხლე დაასრულეს. მათი ხსოვნისადმი შეკვეთილი წირვა აღევლინება ქაშვეთის ეკლესიაში. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. თურქეთის ქალაქ ბურსაში მომხდარა ფეთქებაში 12 ეჭვმიტანიელი დააკავეს. როიტერის ინფორმაციით ამის შესახებ ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრმა ებკან ალამ განაცხადა. ბურსაში თავი თვითმკვლელმა ტერორისტმა ქალაქის მთავარ მეჩეთთან აიფეთქა. შემთხვევა გუშინ საღამოს მოხდა. მომხდარი შედეგად 13 ადამიანია დაშავებული. სირიის ქალაქ ალეპოში კი ალ-ქუდსის საავადმყოფოში დაბომბეს. ევრონიუსის ცნობით განხორციელებული ავიარეისში შედეგად 20 მეტი ადამიანი დაიღუპა, მათ შორისაა 3 ბავშვი და 3 პედიატრი.
Austria migrantă migrebist este bigam cât răut xori medii snobit Austriei parlament ma canum de blubașiu cu șeit anșe se bămisitule băbii romlis mihedbitat Austria șe chasul migranteps taușe să pari droibit erzot samitris vadit mietemat am vadis casulis chemde că imșem xovașe tu miscu anșe sau mari mukme de băbii armim din Europa migranti idule bulik ne băsăm șoblasi dabrundes. Belgiis mepe Filip ma ahlad gaxsnili Malbekis metro sadgori moinakhula man dedopal Matildastan ertad pativi miago mskhopta khsolnas da metros shesasvali qavilebit shiamko. Shegaxsenit rom 22 marts mokhtara petkebas 16 adamiani emskhopla. Ახლა კი საინტერესო ამბები, რომლებიც ზოო კლუბმა გავრცელა. ხუთი წლის გოგონა 14 გერმანული ნაგაზის გარემოცვაში. დიდი ხნის განმავლობაში გერმანული ნაგაზი აგრესიული ძაღლის რეპუტაციას ატარებდა, მაგრამ არსებობს უამრავ ვიდეო, რომელიც ამ მოსაზრებას ხაზს უსვამს. ძირითადად, მათი ხასიათის თავისებურება დამოკიდებულია ძაღლის აღზრდასა და გარემო პირობებზე. როგორც ჩანს, ეს 14 გერმანული ნაგაზიც მოსიყვარულე პატრონებთან გაიზარდა. სწორედ ამიტომ ბავშვის მამამ მშვიდად დატოვა ხუთი წლის გოგონა ძაღლების გარემოცვაში, რადგან ის დარწმუნებულია, რომ ოთხფეხა მეგობრები მიშულს ზიანს არ მიაყენებენ. Ზღარბი ვამპირი, გაიცანით ჰაპი, სამი წლის გადარჩენილი აფრიკული ჯუჯა ზღარბი იუტადან უსაყვარლესმა ეშვებმა მას ინსტაგრამში დიდი პოპულარობა მოუტანა. იგი სტუდენტმა ქეროლაინ პარკერმა აიყვანა მას შემდეგ, რაც ნახა თუ როგორ ექცეოდა წინა პატრონი. მე შევქმენი ეკაუნთი იმიტომ, რომ მინდოდა ყველასათვის გამეზიარებინა ის, რამაც ბედნიერება მომიტანა. ჰაპი ეშვების გამო ისე გამოიყურება, თითქოს გაღიზიანებულია, მაგრამ სინამდვილეში უსაყვარლესია, ამბობს პარკერი. დღეს სხვა ამბები. ნუგზარ წურწუმია და გიორგი მელი აზერბაიჯანის ჭიდაობის ფედერაციის თასის გამარჯვებულები გახდნენ. ჭიდაობის ეროვნული ფედერაციის ინფორმაციით, ჭაბუკების მსგავსად წარმატებით იასპარაზა საქართველოს ახალგაზრდულმა ნაკრებმა ბერძნულ-რომაულ ჭიდაობაში ბაქოში გამართულ აზერბაიჯანის ჭიდაობის ფედერაციის თასზე, სადაც ორი ოქროს, ერთი ვერცხლის და სამი ბრინჯაოს მედალი მოიპოვა. ტურნირის გამარჯვებულები ნუგზარ წურწუმია და გიორგი მელია გახდნენ. Შვედეთის ჩემპიონატის შეხვედრაში, სადაც გეტებორგომი მალმიოს მასპინძლობდა, ინციდენტი მოხდა. სპორტალ ჯის ინფორმაციით, მასპინძლების ფანებმა მოედანზე პეტარდა ისროლეს, რომელიც ფეხბურთელ ტობიას სანას წინ დაეცა და აფეთქდა. ფანების ამგვარმა საქციელმა სანა გაოცა. მან კუთხურის ალამი მოხსნა და გულშემატკივრებს ესროლა. ამის შემდეგ არბიტრმა გუნდები გასახდელში გაუშვა, ხოლო ნახევარი საათის შემდეგ გადაწყვიტა მატჩი აღარ გაეგრძელებინა. Ახლა ამიდით ჩვენს ეთერში. Ასეთი იყო დღეს განვითარებული მოვლენები. მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით ნახვამდის.